Ვაგრძელებთ ჩვენს ლექციას ვსაუბრობთ ბიზნეს ორგანიზაციების სამართლებრივ ფორმებზე. Უფრო დეტალურად ახლა ვისაუბრებთ ჩვენ სახელმწიფო რეგისტრაციის ნაწილზე, თუ როგორ შესაძლებელია განხორციელდეს ორგანიზაციების სამართლებრივი ფორმების სახელმწიფო რეგისტრაცია ერთის მხრივ და ამავე დროს ჩვენ უფრო დეტალურად შევეხებით ორგანიზაციების სამართლებრივი ფორმების გარკვეულ უპირატესობებს და ნაკლოვანებებს, რომლებიც შესაძლებელია გააჩნდეთ მათი საქმიანობის პროცესში. ეხლა პირველ რიგში, როდესაც რეგისტრაციაზე ვსაუბრობთ, აუცილებელია აღინიშნოს, რომ კონკრეტულად საწარმოს რეგისტრაციას ახორციელებს შესაბამისი რეგისტრაციაზე უფლებამოსილი სახელმწიფო დაწესებულება. ამ შემთხვევაში, ამ საქართველოს შემთხვევაში, რეგისტრაცია ხორციელდება საჯარო რეესტრში. თუმცა ერთი მარტივი დეტალი უნდა იყოს მზად ყველა ეს ადამიანი, რომელიც იქნება მზად კომპანიის საქმნელად, რომ რეგისტრაციის მომენტში სამეწარმეო რეესტრში შეტანილი მონაცემები არის საჯარო. ანუ ნებისმიერ პირს შეუძლია და აქვს საშუალება, რომ გაეცნოს აღნიშნულ მონაცემებს და ჰქონდეს ინფორმაცია სამეწარმეო სუბიექტებზე, რომლებიც კი საქართველოს შესაძლებელია არსებობდეს. თვითონ რეგისტრაციის მომენტი და რეგისტრაციის პროცედურა არის საკმაოდ მარტივი. დღევანდელ შემთხვევაში, აი ჯერ როდესაც გვექნება სასემინარო მუშაობა, ამას თქვენ თვითონ საკუთარ თავზეც გამოსდით, რადგან გვექნება დავალება ვირტუალური ფირმების შექმნის და ასე შემდეგ. და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ეს პირადად მაქვს კომპანიის რეგისტრაციის გამოცდილება და ამას სულ რამოდენიმე წუთია საჭიროება მთლიანობაში და ეს მხარე დაბრკოლებას არანაირად არ წარმოადგენს. თუმცა ეს რეგისტრაციის მომენტი არის ერთი მხარე, შეიძლება ასე ითქვას, და მეორე არის უფრო ზუსტად, რომ ვთქვათ, ის თუ რა არის ჩვენი არჩევანი. ან ჩვენ არჩევანში ვულისხობთ ამ შემთხვევაში იმ უპირატესობის მინიჭებას იურიდიულ სამართლებრივ ფორმებზე, რომელიც საშუალებდა ჩვენ განვახორციელებთ ჩვენს საქმიანობას. ამიტომ სასურველი იქნება მივყვეთ დეტალურად და გავარჩიოთ განსაკუთრებით სამი ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმები, რომლებიც საქართველოში არის. კერძოდ საუბრობ ინდივიდუალურ საწარმოზე, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებაზე და შემდგომ უკვე დაგვით ნაწილში ვისაუბრებთ სააქციო საზოგადოების უპირატესობებსა და ნაკლოვანებებს. თუმცა თავიდანვე საჭირო აღინიშნოს, რომ როდესაც საუბრობთ უპირატესობაზე და ნაკლოვანებაზე, ეს არამსტანდარტს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თვლით, რომ რომელიმე ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმა უნდა ვირჩიოთ ან არ უნდა ვირჩიოთ. უბრალოდ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ შევაფასოთ ერთის ხვი ჩვენი შესაძლებლობები. ანუ ვიცხოვ იმას, რომ თუ ჩვენ მზად ვართ გამოვიყენოთ კონკრეტული ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმის უპირატესობები და თუ ჩვენ მზად ვართ კონკრეტული ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმის ნაკლოვანებებში წარმოქმნილი რისკების პრევენცია, მინიმიზაცია მოახდინოთ, მაშინ რა თქმა უნდა ნებისმიერი ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმა, რომელიც ჩვენ საქმიანობას მიესადაგება, იქნებოდა ჩვენთვის სასურველი. სწორედ ამიტომ ახლა ჩვენ მივყვებით ამას დეტალურად და დავიწყოთ ინდივიდუალური საწარმოს შედარებით დახასიათებით, შეიძლება ასე თქვას, და ვნახოთ თუ რა უნდა ვიცოდეთ მინიმუმ, როდესაც ვიღებთ ჩვენ გარკვეულ გადაწყვეტილებას. პირველი, როდესაც ინდივიდუალურ საწარმოს უპირატესობებს ვსაუბრობ, თან უნდა გავიწყოს, რომ ინდივიდუალურ საწარმოს შემთხვევაში ბიზნესის დაწყების და მართვის პროცესი არის საკმაოდ მარტივი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში, რამდენადაც საქართველო მთლიანობაში სოფლიოში არის ერთ-ერთი ლიდერი ბიზნესის რეგისტრაციის სიმარტივის კუთხით, იმდენად ინდივიდუალურ საწარმოზე ეს ყველაფერი ყველაზე უფრო პირდაპირ ვრცელდება, ყველაზე უფრო მარტივი. ამ შემთხვევაში შეფესეც ძალიან მარტივია შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, მაგრამ დროის თვალსაზრისით ინდივიდუალურ საწარმოს კიდევ უფრო მცირე დრო ესაჭიროება ამ ყველაფრისთვის. ანუ
სიმართლე ამ კუთხით ნამდვილად არის გამოკვეთილი უპირატესობა აი ამ ორგანიზაციულ სამართლებრივ ფორმებს. ამავე დროს სერიოზული უპირატესობა სწრაფი გადაწყვეტილების მიღება. ანუ ინდივიდუალურ მეწარმეს შეუძლია, რადგან ის არის მარტო, ანუ მას არ ყავს ამ კუთხით პარტნიორი, ინდივიდუალურ მეწარმეს შეუძლია გადაწყვეტილება მიიღოს სწრაფად, მაგალითად, იმის შესახებ როგორ განაწილოს დრო, იმის შესახებ როგორ განაწილოს რესურსები და ასე შემდეგ ნებისმიერი საკითხი, რომელიც კომპანიის მართვასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. ამავე დროს ინდივიდუალური მეწარმე თავისუფალია იმ საკითხის გადაწყვეტაში, თუ მიღებული მოგება არის მთლიანად მისი და შესაბამისად მან უნდა გადაწყვიტოს თუ მოახდენს ის ინვესტირებას ამ თანხის, ან მაგალითად გამოიყენებს მას პირადი მიზნების შესახებ. წარმოიდგინოთ, რომ მას ყავდეს პარტნიორი, ხო? ცხადია რეინვესტირება ისეთ სერიოზული თემაა, რომ პარტნიორს უნდა შეუთანხმო, თქვათ მოახდინოთ თუ არა კვლავ თანხის ჩადება ბიზნესში. მაგრამ არ თქოს, როდესაც ადამიანი მარტოა, შეიძლება ითქვას, ის მხოლოდ საკუთარ თავს უთანხმებს ასეთი ტიპის საკითხებს, რაც ცხადია, რომ ზოგავს მის ერთი სხვის დროსაც, მეორე სხვის ნერვებსაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა მეორე სხვის პარტნიორის ყოლას სხვა ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ამაზე საუბრობთ უსაფრთხო. ამავე დროს ინდივიდუალურ საწარმოს ერთ-ერთი გამოკვეთილი ოპერაცია კიდევ რაც არის ის, რომ მას არ აქვს ფინანსური ანგარიშების წარმოდგენის ვალდებულება. ანუ პრაქტიკულად ის ამ ნაწილში არის აბსოლუტურად თავისუფალი, რაც ბევრ შემთხვევაში არის მიმზიდველი ინდივიდუალური საწარმოს რეგისტრაციის დროს, როდესაც ჩვენ ოპერაციას ვანჭერთ, ხშირად ეს არის ერთ-ერთი საინტერესო კრიტერიუმი. ინდივიდუალურ საწარმოს ოპერაციობა არის, რომ ბიზნესი არის ადვილად კონტროლირებადი. ცხადია, ადვილად კონტროლირებადი იქნება, რადგან ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთი პირი მართავს და ეს ერთი პირი თავის თავს აკონტროლებს და ცხადია, რომ საკუთარი თავის კონტროლი, ან ძალიან მცირე ჯგუფის კონტროლი, როგორც ტრადიციულად ინდივიდუალურ საწარმოს შემთხვევაში არის, ხოლმე გასაგებია, რომ მარტივია ვიდრე ესეთი დიდი სერიოზული კომპანიის, რომელსაც კონტროლის უამრავი სხვადასხვა ინოვაციური მეთოდი და მიგნება ჭირდება, რომ აღარაფერ თქვა ძალიან ბევრ ნაცად მეთოდზე. ამავე დროს ინდივიდუალურ საწარმოს ერთ-ერთ სერიოზულ ნაკლოვანებად შეიძლება ჩაითვალოს, რომ ინდივიდუალურ საწარმო ძირითად შემთხვევებში ეფუძნება მცირე კაპიტალს. რატომ ძირითად შემთხვევებში? იმიტომ რომ ცხადი არავინ არ ზღუდავს ინდივიდუალურ საწარმოს და ეს არის ბიზნესის მასშტაბებზე დამოკიდებული, რა დონით თუ რა დოზით შეიძლება ეფუძნებოდეს კაპიტალს. მაგრამ მეორე მხრივ ძირითადი შემთხვევები რომ ავიღოთ, საშუალო სტატისტიკურად შემთხვევები რომ ავიღოთ, საქართველოს რეალობა ინდივიდუალურ საწარმოს საწარმოთა აბსოლუტური უმრავლესობა ეფუძნება მცირე კაპიტალს. მაგრამ ეს კიდევ უფრო შეიძლება ითქვას ყველაზე მცირე ნაკლოვანებად მიიჩნევთ, გაცილებით რთული პრობლემა არის შემდგომი, რომ შეზღუდული პასუხი, შეუზღუდავი პასუხისგებლობის გააჩნი, შეუზღუდავი პასუხისგებლობა გააჩნია ინდივიდუალურ საწარმოს, რაც გამოიხატება შემდგომში. რაშიც როდესაც მე მაქვს შეუზღუდავი პასუხისგებლობა, ეს ნიშნავს იმას, რომ ბიზნეს საქმიანობის პროცესში ინდივიდუალური მეწარმე წარმოქმნილი პრობლემის შემთხვევაში, აი მაგალითად გაკოტრების შემთხვევაში, პასუხს აგებს მთელი თავისი ქონებით, არა იმ ქონებით, რომელიც მას ბიზნესში აქვს და არა იმ ქონებით, რომელიც მას ბიზნესის საწარმოებლად ჭირდებოდა, არამედ იმ პირადი ქონებით, რომელიც შესაძლებელია საერთოდ გამოუყენებია ბიზნეს საქმიანობაში, მაგალითად სახლით, რომელიც მასზე რეგისტრირებულია. ანუ ინდივიდუალური მეწარმე ამ შემთხვევაში მთლიანად აგებს პასუხს მთელი თავისი ქონებით, მიუხედავად იმისა, იყენებდა თუ არა ამას ბიზნესში. და მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ საკითხზე აქცენტირებას და აი ამ საკითხზე ყურადღების გამახვილებას, რადგან თითქმის შემიძლია დარწმუნებით თქვა, რომ უმრავლეს შემთხვევებში, აი მაგალითად საქართველოს რეგისტრირებულ 250-ზე მეტი ინდივიდუალურ საწარმოდან საბოლოო ჯამში რამდენმა იცის, რომ მისი პასუხისგებლობა შეუზღუდავია, ეს ძალიან საეჭვოა. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვირჩევთ ინდივიდუალურ საწარმოს
ამ შემთხვევაში ეს დეტალი აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს შემოფერხებელი და მხოლოდ ამის გამო არ უნდა ვთქვათ უარი კონკრეტული სამართლებრივი ფორმის არჩევაზე. ცხადია, მე ამას არ გულისხმობ, მაგრამ ორ შემთხვევაში უნდა ვიყოთ მზად, რომ შესაძლებელია ეს პერიოდი დადგეს ამისათვის. კიდევ ერთი თემა, რომელიც ინდივიდუალურ საწარმო შემთხვევაში უმეტესად წარმოიქმნება, ეს არის ის, რომ გარკვეულწილად ხვდებით სირთულეს და ფინანსების მოპოვებაში. რა შეიძლება სირთულე და ფინანსების მოპოვებაში? ნიშნავს იმას, რომ ხშირად, როდესაც ინდივიდუალურ საწარმო უმრავლეს შემთხვევაში ეფუძნება მცირე კაპიტალს და ფინანსების გადაწყვეტილების მიღები, ვთქვათ და კომერციული ბანკი, მაგალითად. ეს არ არის დაფინანსების ერთადერთი საშუალება, მაგრამ ერთ-ერთი პოპულარული საშუალება და აქტუალური. კომერციული ბანკი ხშირად ერიდება მცირე კაპიტალზე დაფუძნებული კომპანიის დაფინანსებას, რაც ამ შემთხვევაში წარმოქმნის ხოლმე გარკვეულ პრობლემებს, რომლებიც არის არასასიამოვნო. ამავე დროს არის კიდევ ერთი სერიოზული ფაქტორი. ინდივიდუალურ საწარმო გაცილებით უფრო გრძნობიარეა გარე ფაქტორების მიმართ და ხშირად რესურსების სიმცირის გამო თავად ნაკლებად შეუძლია მათზე ზემოქმედება. რესურსების სიმცირე მას არ აძლევს საშუალებას იყოს ადეკვატური გარე ფაქტორებისადმი, რომელმაც შესაძლოა მას გარკვეული სოლიდური ზიანი მიაყენოს. ამიტომ ესეც არის ესეთი წინასწარ გასათვალისწინებელი ძალიან სერიოზული ფაქტი. ამავე დროს ინდივიდუალურ საწარმო დამოკიდებულია აუცილებლად ერთ ადამიანის უნარზე, ერთ ადამიანის ტალანტზე, რაც ხშირად არის საფუძველი იმისა, რომ შეცდომის დაშვება ხდება. ანუ შეცდომის დაშვების ალბათობა, როდესაც ერთი ადამიანი მართავს მიუხედავად მისი უნარისა, მიუხედავად მისი ტალანტისა, ფაქტობრივ შემთხვევაში თუნდაც გამოცდილებისა, ბიზნესი რამდენადაც ცოცხალი პროცესია, ძალიან ხშირად მაინც ალბათობა შეცდომის დაშვების ნამდვილად არის. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ უპირატესია ის, რომ მარტო იღებ ადამიანი გადაწყვეტილებებს და არ გაქვს შენ თქვათ ამ შემთხვევაში გარკვეული ტიპის პრობლემა და შეზღუდვა, მიუხედავად ამისა ეს კონკრეტული ფაქტი შეიძლება ითქვას მაინც ნაკლებად მხარეს მიეკუთვნება, რადგან ხარ წარმოვიდგინოთ ყავდეს პარტნიორი, რომელსაც ველაპარაკებით კომპანიას დაკავშირებული რამადების გადაწყვეტილებაზე, ხო? ანუ ჩვენ როგორც ვართ დაინტერესებული ჩვენი კომპანიის განვითარებით, ისე ჩვენი პარტნიორი დაინტერესებული. ორივეს ერთი ინტერესი გვაქვს და ცხადია, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია უფრო ნაკლები ალბათობა იყოს შეცდომის დაშვების, რადგან ორი ადამიანი აზროვნებს, ორი ადამიანი ფიქრობს და ორი ადამიანი იღებს საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას. ეს ხანდახან კონფლიქტის წყაროა ხოლმე, ამაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, მაგრამ ნუ ხშირად ეს მეორე სხვა შესაძლებელია ძალიან დადებითი იყოს. და კიდევ ერთი სერიოზული თემა, ეს არის განათლების დაბალი დონე, ისეთ საკითხებში როგორც არის მარკეტინგი, მენეჯმენტი, ბიზნეს სტრატეგიული დაგეგმვა, იმიტომ რომ ხა ინდივიდუალურ მეწარმე ერთი ფიზიკური პირი რამდენგვარად შეიძლება იყოს განათლებული, სხვანაირად რო თქვა, ხო? ანუ შეიძლება ლე მას მარკეტინგშიც ჰქონდეს კარგი განათლება, მენეჯმენტშიც ჰქონდეს განათლება და ასე შემდეგ და ასე. მაგრამ ეს ერთადში ასე არ ხდება, ამიტომ ხშირად პრობლემებს შეჭენ სწორედ ეს თალკი აღებული საკითხები, გარკვევა მარკეტინგულ ნაწილში, პრობლემები მართვაში, თუ კი ვთქვათ სამართავი არის ვინმე, თუ კი ასეთი ფაქტი არსებობს. და ამავე დროს ხშირად ინდივიდუალურ მეწარმეები ნაკლებად მიმართავენ ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც არის ბაზრის კვლევების ჩატარება, რასაც მათ ხშირად ამის რესურსი და შესაძლებლობა არ აქვთ. ამიტომ ცხადია, როცა ჩვენ ვადარებთ უპირატესობებს და ნაკლოვანებებს ერთმანეთს, აუცილებელია გავითვალისწინოთ სწორედ აი ეს ორი მხარეს წარმოდგენილი საკითხები, რომლებიც შესაძლებელია არ იყოს სრულად დამოწურავი, მაგრამ არის ძირითადი, რასაც შეიძლება ჩვენ აქცენტს ვამახვილებდეთ. ჩვენს უკვე შემდგომ ნაწილში ვისაუბრებთ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებასა და სააქციო საზოგადოებასა.